კურიერი საგანგებო რეჟიმში განაგზობს მუშაობა საათში ერთხელ ვიყობით რა ხდება უკრაინაში, სადაც უმძიმესი ვითარებაა. ცოტა ხნის იქ კიევში რუსული ჭურვის საცხოვრებელ სახლს მოხვდა არიან დაშავებულები. დაზარალდა 35 ადამიანი, მათ შორის არიან მცირეწლოვანი ბავშვები. Გამოცხადდა მოსახლეობის ევაკუაცია. კიევის მერის ვიტალი კლიჩკოს განცხადებით იყო რამდენიმე შეტაკება ამ დრომდე ისმის როლის ხმა. კლიჩკო მოუწოდებს მოსახლეობას დარჩნენ თავშესაფრებში. მისივე ინფორმაციით კიევში რუსული ჯარი არ არის, მაგრამ დივერსიული ჯგუფები მოხმედებენ. David Sagarel, Shagorto Bakhva, Kievidan, pirdapir eterši. David, bolo informacijas veldobit čengan. David, პირი არის დაშავებული გარდაცვლილებთან დაკავშირებით კი ინფორმაცია ამ დროისთვის არ ვრცელდება. ეს ქუჩა არის კიევის, შეიძლება ითქვას რომ არის კიევის ცენტრში, არის დაახლოებით 5 წუთის სავალზე ტარას შევჩენკოს ბულვარიდან და აღსანიშნავია რომ ამ ქუჩაში არის არავით არის სამხედრო ობიექტი ან აი ჯდობიან მოსახლეობაზე სავარაუდოდ ფრთოსანი რაკეტებით. შეგვიძლია მოვისმინოთ ის განცხადებები, რომლებიც დაზარალებულებმა სულ ცოტა ხნის წინ გააკეთეს. В зале нам удалось спастись, мы были на кухне. Кабомбвис дроз зиритади дартқма мисагеб отахс мохта. Ме самзареулоши виқави, ме углестан да швилебтан ертат. Умцроса акс мотехилобеби да упрос ведзеб. Чоджохечи дайцвит русебо. Верите вот дуб здарасе российские. ბავშვებთან ერთად ვიმყოფებოდი, ისმოდა რაკეტების ხმა, რომლიდანაც როგორც ჩანს ერთ-ერთი სწორედ ამ მაღალსართულიან კორპუსს შეეჯახა, დაახლოებით მე-16-დან მე-20 სართულის არეალში. ამან ხანძარი გამოიწვია, იყო დაკვამლიანება, მოვიდა სახანძრო სამაშველო ჯგუფი და მალევე მოხდა ხალხის ევაკუაცია ბუნკერებში. ნამსხვრევები მეზობელ კორპუსებზეც გავრცელდა. მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით განცხადება გაართა ქალაქში მაინც გადაადგილდებიან დივერსიული ჯგუფები და ამიტომ მოუწოდებს მოსახლეობას მაქსიმალური სიფრთხილე გამოეჩინონ. რაც შეეხება კრიტიკულ ინფრასტრუქტურას, კიევის მერის განცხადებით ის გამართულად მუშაობს და შესაბამისად მოსახლეობას პანიკის საფუძველი არ უნდა ჰქონდეს. კლიჩკო კიდევ ერთხელ მოუწოდებს ყოველთვის შეუძლებელი გამოცდილებას. Тери ქალაქში შემოჭრას ცდილობს, თუმცა აგრესორები გავანეიტრალეთ. კიევში ახლა დივერსიული ჯგუფები მოქმედებენ, იყო რამდენიმე შეტაკება. დილის მონაცემებით დაშავდა 35 ადამიანი, მათ შორის 2 ბავში. მოუწოდებ ყველა მოქალაქეს შეინარჩუნონ თავშეკავება და დარჩნენ თავშესაფარში, რადგან მტერი საჰაერო თავდასხმებს ახორციელებს. სასწრაფო დახმარების ბრიგადები ამ წუთებშიც იქ არიან. ჯარი, პოლიცია, ეროვნული გვარდია, მოხალისეთა ბატალიონები იცავენ ჩვენს ქალაქს. ყველა კრიტიკული ინფრასტრუქტურული ობიექტი მუშაობს. საზოგადოებრივი ტრანსპორტი საკმარისად მოძრაობს ქალაქის კრიტიკული ინფრასტრუქტურის თანამშრომლების გადასაყვანად. ჩვენი მეტროსადგურები კი მოსახლეობის დასაცავად ხელმისაწვდომ ირჩება. მასამდე აფეთქება მოხდა 9:00 საათით ადრე სიკორსკის აეროპორტში, ეგრეთ წოდებულ ჟულიენის აეროპორტში, რომლის ქრობაც ამ დრომდე მიმდინარეობს. ჯერჯერობით უცნობია, თუ რამდენი ადამიანი დაზარალდა კონკრეტულად ამ შემთხვევაში. და კიდევ ერთი სამწუხარო ინფორმაცია, გუშინდელი ღამით ისარგებდა მოროდებმა გადაზარცხვის კიევში. Დიდი მადლობა, დავით საგარელი საუბრობდა კიევიდან კურიერის პირდაპირ ეთერში. Შეაჩერეთ რუსეთის კრიმინალური აქტები, შეაჩერეთ რუსეთი. ამ სიტყვებით გამოეხმაურა უკრაინის პრემიერ-მინისტრი დენის შმიგალი საცხოვრებელ კორპუსზე თავდასხმას. დღეს რუსული რაკეტა კიევში მდებარე საცხოვრებელ კორპუსს დაეჯახა. ბოლო 2 დღის განმავლობაში უკრაინის ქალაქების საავადმყოფოები, საბავშვო ბაღები და ბავშვთა სახლები დაბომბეს. ჩვენ ვითხოვთ მსოფლიოსგან გადამწყვეტ პასუხს და რუსეთის იზოლაციას მისდანაშაულებრივ ქმედებებზე, წერს უკრაინის პრემიერი. ჟულიენის აეროპორტზე თავდასხმა განხორციელდა. კიევის საერთაშორისო აეროპორტზე რუსმა ოკუპანტებმა საჰაერო იერიში ცოტა ხნის წინ მიიტანეს. ვრცელდება კადრები, სადაც ჩანს, რომ დაბომბვის შემდეგ ჟულიენის აეროპორტს ცეცხლი უკიდია. ჯერჯერობით უცნობია დაშავებულების შესახებ ინფორმაცია. კიევის მიმდებარე ქალაქებში მძიმე მდგომარეობაა. ამ წუთებში 100-მდე ჯავშანტექნიკისგან შემდგარი რუსების კოლონა
Vizgorodidan, Kievisken, Miemarteva, Jitomir, Sahairo, Tados, Mabisha, Kabab, Trileben, Musaflobas, Ismis Ganga, Shishma, Halksmots, Odeben, Sastra Potsawi, Nenuahos, Tasha Saprapshi. Comisarul Danesau de Saubros, Ucraina, Sagare, Saprintan, Ministri, Dimitro Kuleba, Sarta Șersu, Sazogadeubas, Mimartau, Stamoithos, Rusetis, Strul, Izolația și Moekces. Kievi, ce nipțkinualem, și dobiani kalaki, kide vertiga mega da urcea rusetii sahmeleto jarebis, rakete bistau da schmas. Ertertertim adgani, Kiev și sadshau rebel bina șeejaha. Mevthom soplios rusetii strul izolațias, elcebis gadzevebas, nautobis embargos, misi economicis dangrevas, și aceret rusii omis damna șaueevi. Meditul de baumis am să holi umzime si cadrebi, video și chance, ogurt stilo, ben mokala kebi și șueli hele bi dau pe rispirden tersa, se urt sal de bagmilo bi istorie, bi sam să holi masala, bolo video și romelic, gard sal de chance, ucraina li jaris ca si romelic stilo, strusul gama nad gurebli și amogdebes. Rusetis tăudat sus amnistrat snobit. Rusetis șerge bulit zale bisarom adgenle masrulic controli de amparis calac Melitopolze. Es erta derti calac ierom mazet. Rusetis tăudat sus amnistro ambobstrom strulic controli ax. Tădeba maradiero bisam zahvali video masalat sedet chansrom Melitopolși rusi sam xedro bim magazie bis zart suaven. Soplia Ucraina și Hank Zlivi au mistui sunt a moemzat. O să-i zganțcă de băsa prankătis prezent mai Emmanuel Macron magageta. Macron este cumit, crizi si romelic dit hans gastans umdzimes ce degeps moitans. La guerre est revenue en Europe, je vous le dis. Shemitzia Gitrat, Ertiram Romes o migagrzeldeba, es krizesi gagrzeldeba da amas mokhveba khangzlivi shedegi. Soplio unda moemzados khangzlivi omistvis Ukrainashi. Evropashi omi brundeba da chven zalian seriozul istoriul kontekstshi vimqopebit. Ის არის გადამწყვეტი მომენტი, რომ ერთხელ და სამუდამოდ დაიხუროს ხანგრძლივი დისკუსია და გადაწყდეს უკრაინის გაწევრიანება ევროკავშირში. Ამის შესახებ ცოტა ხნის წინ განცხადა უკრაინის პრეზიდენტმა. ევროპული საბჭოს პრეზიდენტთან შარლ მიშელთან განვიხილეს შემდგომი ქმედითი დახმარება და უკრაინელების გმირული ბრძოლა თავისუფალი მომავლისთვის, წერს ვოლოდიმერ ზელენსკი ტვიტერზე. Maram de gatsoldak kidev erti tviti, dges dilit saprangetis prezidentsa da Volodymyr Zelenskis shoris satelefono saubari shedga, saidanac irkova rom Ukraina morig dakhmarebas miigebs. Informatsias tavad Ukrainis prezidenti, rogorc gitkharit Twitter-is sakutar gverdze avtselebs. Chventan modis chveni partnerebis iaraghi da aghjuriloba, omis satsinaghmdego koalitsia mushaobs, tsers Zelenski. Ucrainis prezidenti kidev ert video mimartvas avtselebs, ambobs rom is Kievshi rcheba da bolomde daitsavs sakhmtsipos. Zelenski atskhadebs rom vrtseldeba qalbi informatsia titkos khveqnis metaori jars ukan dakhevisken mouzodebs da evakuatsias atskhadebs. Ucrainis prezidenti am versias kategoriulad uarqobs. Es chveni mitsaa, chveni samshoblo, chveni shvilebi da am qvelapers chven davitsavt dideba Ukrainas, ambobs prezidenti. Ახლა ინტერნეტში ბევრი ხალბი ინფორმაცია გამოჩნდა, თითქოს მოუწოდებ ჩვენს ჯარს იარაღი დაყაროს და ევაკუაცია მიმდინარეობს. Მინდა გითხრათ, რომ ჩვენ აქ იარაღს არ ვყრით. Ჩვენ დავიცავთ ჩვენ სახელმწიფოს, რადგან ჩვენი იარაღი ჩვენი სიმართლეა. Ეს არის ჩვენი მიწა, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი შვილები და ჩვენ დავიცავთ ამ ყველაფერს. Სულ ესა არის ითქმაც მინდოდა, დიდება უკრაინას. Washington Post-ი არცელებს ინფორმაციას, რომ შეერთებული შტატები ვლოდიმერ ზელენსკის ევაკუაციისთვის არის მზად. ამერიკა მზადაა ზელენსკის ევაკუაციისთვის, მაგრამ მის ასვლაზე უარს აცხადებს, წერია Washington Post-ის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. Მეორე უმძიმესი ღამე უკრაინისთვის. Მთელი ღამის განმავლობაში გრძელდებოდა ბრძოლები როგორც ხმელეთზე, ასევე ავიაიერიშების სხვადასხვა ქალაქში. Სამხედრო დაპირისპირება მიმდინარეობდა კიევის ქუჩებშიც. უკრაინელმა სამხედროებმა დედაქალაქში მდებარე სამხედრო ბაზაზე თავდასხმა მოიგერიეს. სამიზნე გახდა კიევის ზოოპარკიც. მძიმე ბრძოლა იყო დედაქალაქთან ახლოს მდებარე ვასილიკოვში, სადაც უკრაინულმა არმიამ რუსეთის სუ-25-ის ტიპის მოიერიშე გაანადგურა.
Tehtan s-a cutarit upirate soba, ucrainele m-a mebzolev ma Kievši, gamar jobis gamzir zet stamt kices. Ucrainele m-a șeteva moi geries, ertert sam hedronatil zeda rusul sa ocupatio zalebs ucan da hevines. Te decalat sunt zime game conta. Rusul iar mi si se stiches ucraini șeere rebuli zalebi Kievistit kmis oela kucha ze ebrzotnen. Te decalat is de asta sa operația ahlat mim dinare obskalak și ganga și signalis maismis. Kievis kuchebi kuamshi agakhveuli ismis trolisa da apetkebebis khma. Shedegebebia dedakalakis aghmosavletit mdebare gareobashi. Ukrainis sakhmeleto zalebis armomadgenlebi atskhadeben rom dzime brzola gzeldeba Kievis olkis khalak Vasilkovshi. Gavrtsalda informatsia rom rusma diversantebma ukrainuli natsionaluri politsiis forma gadaitsves da ukraineli mebrzolebi dakhrites. Amis shemdeg ki rusi samkhedroebi saturto mankanebi territoriaze sheijirnen. Apetkebebis khma ismis Kievis ert-ert rayonshi Troeshinshits. Guiagamit oku Pantema, ciurubi, ciamogares, Kievis, două parchi, smim de bare teritoriaze, adgilze, hanzari, gacinta. Ucrainele bis arsenal și kideverti ciamog de buli rusului vertfrenia, suoț da hutiti bis moiere și tuit prinavi ucranii sahairo tavdatuam, Vasilkovis raion și ciamogdo, sicoșuris zieba, orieta stotmaiețlis luganski istuis, sicdulim treps, natcomie tavdatuis zale bismier, garțele buli informația și. Მოსახლეობა ამ კადრებს საკუთარი საცხოვრებელი სახლებიდან იღებდა. ვიდეოში ისმის ყვირილის ხმაც. მოსახლეობას მთელი ღამის განმავლობაში აფრთხილებდნენ, რომ თავშესაფრებში დარჩენილიყვნენ და ფანჯრებსა და აივნებს არ მიახოვებოდნენ. Слава Україні! Სამხედროების გმირობის ისტორიებთან ერთად კიევში ამ ადამიანების ისტორიაც დაიწერა. Პატარა ბიჭის, რომელიც მეტროსადგურში სამხედრო შეტაკებების დროს გაჩნდა და ამ ადამიანების, რომლებიც უკრაინელ სამხედროებს ეროვნული ჰიმნით ამხნევებდნენ. Ეს ჩერკასკის ოლქში გადაღებული კადრებია, სადაც უკრაინის ჰიმნი განგაშის გამოცხადების დროს ისმის. Dilis monetemebit brzolaši samietas hutas zemeti rusi samhedru adagupuli orasi kitqvet chavarda. Ganadgurebulia 14 rusuli tvitprinavi 8 vertfreni da 102 tanki. Terma daiqo sarezervo natsilebis gadaadgileba Ukrainis regionebtan sazgvarze da ganagzobs saaviatsio dartqmebs aeroportebshi. Chto vidbuvayetsya na territoriye nashey Ukrainy. Ukrainis mtel territoriaze vitareba klav kontroldeba. Tu ase gagzevda Rusetis federatsias ukan dakheba moutses. Am droistvis Ruseti iqenebs artilleriyo tavdatsmebs. Dagupulia 3500-ზე მეტი სამხედრო თქვენ ჩავარდა 200. ჩვენი რეგიონების მმართველები არტოვებენ თავიანთ ტერიტორიებს. ჩვენი ინფორმაციით რუსული სამხედრო ძალები განაახლებენ თავდასხმებს მნიშვნელოვან წერტილებში. ჩვენ პრიზიერიშების დიდი ნაწილი მოვიგერიეთ. ეს ცოცხალი ომია, ეს ყველაფერი მსოფლიოს თვალწინ ხდება. ყველა დივერსიული ჯგუფი იდენტიფიცირებულია და მათი ნაწილი განეიტრალებული. პრეზიდენტი მუშაობს მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, მას აქვს მუდმივი კომუნიკაცია სხვადასხვა ქვეყნის ლიდერებთან. Volodymyr Zelenskym Kievidan evakuatsiaze uari tkva da samkhedro operatsias piradat khamzgonelobda. Ukrainis prezidentma mis mier gavrtselebul bolo video mimartvashi mosakhleoba mosaudneli saptkhis shesakheb gaaptkhila. Utkhra rom ukraineleps mdzime ghameelodat da Kievi unda daetsvat. Sogodnim bov tyashkiy. Am ღამეს მტერი თავის ხელთ არსებულ ყველა ძალას გამოიყენებს, რათა ჩვენი წინააღმდეგობა გატეხოს. საზიზღრად, ხისტად და არაადამიანურად. Ამ ღამეს ისინი შტურმზე წამოვლენ. ჩვენ ყველას უნდა გვესმოდეს, რა გველოდება. Ამ ღამეს უნდა გაუძლოთ. Უკრაინის ბედი სწორედ ახლა წდება. Მამა იქნება მძიმე, ძალიან მძიმე, თუმცა იქნება დილა. თავდასხმის ქვეშ არის ჩვენი ქვეყნის ბევრი ქალაქი. Chernihov, Sumi, Kharkov, ჩვენი ბიჭები დონბასში, ქალაქები სამხრეთ უკრაინაში. Განსაკუთრებული ყურადღება კიევს. Არ შეიძლება დედაქალაქის დაკარგვა. Მოგიწოდებთ, რომ ყველა მაქსიმალურად ფრთხილად იყოს და ყველა ვისაც შეუძლია თავდაცვაში დახმარება შეაჩეროს მტერი, სადაც ეს შესაძლებელია. Თუ დამპყრობლებისთვის საბავშვო ბაღებიც მისაღების ამიზნია, მათ არავით არის შანსი არ უნდა დაუტოვოთ. დიდება უკრაინას. ჩვენ ვიბრძვით ჩვენი ქვეყნის დასაცავად ყველა ფრონტზე. ვიბრძვით როგორც ძალით, ისე დიპლომატიურ ფრონტზე. Დღეს ვესაუბრე პრეზიდენტ მაკრონს, შოლც, რუტეს, ქალბატონ ფონ დერ ლაიენს, ამერიკის პრეზიდენტს და უთხარი კიდევ რა პასუხს ელოდებიან უკრაინელები დასავლეთისგან ამ აგრესიაზე და შეუთანხმდი ახალ დახმარებაზე. ახალ მხარდაჭერაზე, ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვან დახმარებაზე. ჩვენი მთავარი მიზანია ამ ბრძოლის დასრულება. Tris danakargi ძალიან ძალიან სერიოზულია. Asobit mokluli samkhedro, romlemat chveni sazgvari gadmokvetes da chvens mitsaze gadmovidnen. Samtsukharo chvens gvaqs danakargi. Ukrainelebi gmirulad utsaven tsina amdegobas agresias.
დიდება უკრაინას. Სროლის ხმა ამ წუთებში თითქმის ლოვში, განგაში, ზარებია, ოდესაში მოსახლეობას მოუწოდებენ თავი ბუნკერებს შეაფარონ. გამოცხადებულია სამხედრო მობილიზება. კიევის ცენტრის მტერი სულ უფრო მეტად უახლოვდება. გავრცელებული ინფორმაციით, 100-მდე ჯავშან ტექნიკისგან შემდგარი რუსების კოლონა ვიშგოროდიდან კიევისკენ მიემართება. Kim Chen Inis da Bashar al-Assadis gwerdit Putini da Lavrovits mokhnen. Shtatebma Evrokavshirtan ertad Rusetis prezidents da maghalchinosebs sanktsiebi dauzeta. Tu Ruseti agresias ar sheqvats sia gaizirdeba. Paralelurat gaeros ushishrobis sabchots khtomaze shtatebma mokavshirebtan ertad rezolutsiis proekti tsarmoadgina. Rusetma ki vetos upleba gamoiqena. Detalebs ukve David Nikuradze moguqoba Washingtonidan. Გადაწყვეტილება ვლადიმირ პუტინის და მისი ხელისუფლების მაღალჩინოსნების წინააღმდეგ სანქციების დაწესების შესახებ ჯო ბაიდენმა დღეს აღამოს ევროკომისიის პრეზიდენტთან სატელეფონო საუბრის შემდეგ მიიღო. ამერიკის ფინანსთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ უწყება ძალიან იშვიათად ადებს სანქციებს სახელმწიფოთა მეთაურებს და ვლადიმირ პუტინი მოხვდა იმ მცირერიცხოვან ჯგუფში, რომელშიც კიმ ჩენ ინის, ალექსანდრ ლუკაშენკოს და ბაშარ ალ-ასადის მსგავსი დესპოტები შედიან. ჯო ბაიდენის გადაწყვეტილება თეთრ სახლში გამართულ ბრიფინგზე პრეზიდენტის პრესსპიკერმა გამოაცხადა. ევროკომისიის პრეზიდენტ ურსულა ფონ დერ ლეინთან სატელეფონო საუბრის შემდეგ და ჩვენი ევროპელი მოკავშირეების გადაწყვეტილების შესაბამისად შეერთებული შტატები უერთდება სანქციების დაწესებას პრეზიდენტ პუტინის, საგარეო საქმეთა მინისტრ ლავროვის და რუსეთის ეროვნული უსაფრთხოების გუნდის წინააღმდეგ. Kremlis მაღალჩინოსნების წინააღმდეგ სანქციების დაწესების შესახებ განცხადება გამოაქვეყნა შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმაც. ბლინკენის უწყება განმარტავს, რომ თუ რუსეთი არ შეწყვეტს ომს უკრაინაში, სანქციების ქვეშ კიდევ ბევრი პირი მოხვდება. Ჩვენს მოკავშირეებთან და პარტნიორებთან კოორდინირებით სანქციებს უწესებთ პრეზიდენტ პუტინს და რუსეთის უშიშრობის საბჭოს სამ წევრს, რომლებიც პირდაპირ არიან პასუხისმგებლები უკრაინაში შეჭრაზე. Საგარეო საქმეთა მინისტრ სერგეი ლავროვს, თავდაცვის მინისტრ სერგეი შოიგუს და შეერაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროს ვალერი გერასიმოვს. Ფინანსთა სამინისტროს უკვე ყავს სანქცირებული რუსეთის უშიშროების საბჭოს 11 წევრი და ჩვენ კიდევ უფრო მეტ პირს მოვნიშნავთ, თუ რუსეთი არ შეწყვეტს მის არაპროვოცირებულ კამპანიას უკრაინაში. Დღესვე გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე შეერთებულმა შტატებმა და ალბანეთმა პარტნიორებთან და მოკავშირეებთან ერთად წარმოადგინეს რეზოლუციის პროექტი, რომელსაც უკრაინაში რუსეთის სამხედრო აგრესია უნდა დაეგმო. Როგორც მოსალოდნელი იყო, რუსეთმა ვეტოს უფლება გამოიყენა და ის დაბლოკა. რეზოლუციას უშიშროების საბჭოს 11 წევრმა დაუჭირა მხარი. ჩინეთმა, არაბეთის გაერთიანებულმა საემიროებმა და ინდოეთმა თავი შეიკავეს. წინააღმდეგი ვეტოს უფლების მქონე რუსეთი წავიდა და რეზოლუცია არ იქნა მიღებული. Today in an effort to protect კოლეგებო, არავისთვის მოულოდნელი არ ყოფილა, რომ რუსეთმა ვეტოს უფლება გამოიყენა, რათა მისი წინასწარ განზრახული, არაპროვოცირებული, უსამართლო და უგუნური ომი დაეცვა. რუსეთო, თქვენ შეიძლება დაადოთ ვეტო ამ რეზოლუციას, მაგრამ ვეტოს ვერ დაადებთ ჩვენს ხმებს. ვერ დაადებთ ვეტოს სიმართლეს, ჩვენს პრინციპებს, უკრაინელ ხალხს და გაეროს ქარდიას. ასევე ვერ დაადებთ ვეტოს ანგარიშვალდებულებას. უშიშროების საბჭოს წევრები დღეს ერთად ვდგავართ რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ. Ucrainis gwerdit tkomas da mis mkhardaqeras qvela gzit gavagzelebt. Rusetis gadaqvatileba gaeroshi aravis gakvirvebia. Zustad aseve daado rusetma veto sakartvelos shesakheb rezolutsias 2008 qlis agvistos omis dgheebshi. Dges rusetis lchs evropeli da amerikeli diplomatebis mtsvave kritikis mosmena uxteboda. Single veto. Rezolutsia ar ikneba miqebuli am sabchos im mudmivi tsevris ertaderti vetos gamo romelis konflikts achaqebs. Ruseti irtsmneba rom Ukrainashi tavdatsvis miznit cheijra. Es absurdia, Rusetis ertaderti tavdatsva mkholod es vetoa. Shetsdomashi nu shekhvalt Ruseti izolirebuli amas Ukrainashi shejristvis mkhardamcherebi ar qavs. Istoria am kenchisqlas sheinakhos. Gaeroshi sheertebuli shtatebis elchma ganatskhada rom ushishroebis sabchos ugunuri da upasukhismgeblo tsevri sakutar zalaouflebas borotad iqenebs. Amerika da misi mokavshireebi Ukrainis sakitqs generalur assambleaze gadaitanen, sadats rusets vetos upleba ar aqs. Pentagonshi atskhadebe rom Ukrainis damatebi dakhmarebas miatsvian. Amis shesakheb spetsialur briefingze pressspikerma John Kirby-m ganatskhada. Kirby-s khmit arsebobs gzebi krizisis dasazleba da Washingtoni qvelapers gaaketebs Ukrainis mkhardasaqerat.
ჩვენ ვაგრძელებთ უკრაინის მხარდაჭერას. დღევანდელი სიტუაცია უკრაინაში განსხვავდება წინა დღეებში არსებული ვითარებისგან. ჩვენ უნდა ვეძებოთ სხვადასხვა გზების შექმნილი სიტუაციის დასაძლევად. მე ძალიან მკაფიო ვიქნები, რომ ჩვენ ვაგრძელებთ უკრაინის მხარდაჭერას და უსაფრთხოების დამატებითი სისტემების უზრუნველყოფას. Sancțiile de Ucraina sunt ahmare, barusotis, ce s-a cereblat, sartașerul s-a zăgădat, bă, schoada, schoagă, gmazgani, hilaus, lidi britanici, putani, sada, laurovisi, neagdă, sancțiile, stați, sebs. Atactii, obisgari, nu ai mucrebat, honcie, baromel, s-a se vedat, se bulia, eurocav și rismier. Tumca mat mugzauroba ze shezguda areknebat. Boris Johnsoni ambobs imasats rom didi britaneti mzadaris natos nebismerit khonit. Samkhedro mkhardaqeris shemdgo minabijebis. Brave young soldiers and innocents. Mamaci ახალგაზრდა ჯარისკაცები და უდანაშაულო მშვიდობიანი მოქალაქეები იჭრებიან. ტანკები ტრიალებენ ქალაქებში. რაკეტების წვიმა მოდის ციდან. უკვე ერთიან მეტი თაობა ამას შემდეგ რაც ევროპაში მსგავსი სისხლის ზღვის მომსწრენი ვიყავით. ვიმედოვნებდით, რომ ასეთი სანახაობის ხილვა აღარასდროს მოგვიწევდა. გაერთიანებული სამეფოს ხალხი ჩვენს უკრაინელ ძმებთან და დებთან ერთად განათქვენ სამშობლოზე ამ გაუმართლებელი თავდასხმის წინაშე. ჩვენ მივესალმებით თქვენი მთავრობის, თქვენი სამხედროების, თქვენი ხალხის მამაცობას და პატრიოტიზმს. ჭიდრო კავშირში ვარ პრეზიდენტ ზელენსკისთან და როგორც პრემიერ-მინისტრი ვსაუბრობ ყველას მაგივრად გაერთიანებულ სამეფოში. როდესაც კიდევ ერთხელ ვიძახი დიდება უკრაინას. ეს არის ტრაგედია უკრაინისთვის და ასევე ტრაგედია რუსეთისთვის. Ucrainii sunt zgâușați, rusetii au ales didi cu ei când am didari istorie, da, am așteptat. Ucrainii sunt zgâușați, rusetii spuiete bma. Chelovanem bna autorem bma, ce cunoaște cu ani cultura, dar rusii jaliș cât se bia se mai mama tura din zodren, cu ani când ertat pașis misti naamude. Magram Putin își cumede bep smiu ca vart rusetii strul izolatia unde. Nu mă să ceri de bade, dar ce ni se ertă cioli sos azuga doeba. Zarel de bade, uzar mazari economicul sancție bidat de bade uazro. Sis clianoms. Romeli cuco utvalau sit sot cleduj de bade. Udanașa ulo Ucraina le bidan dat cabul რუსი ჯარისკაცები დამთავრებული, რომლებსაც მათი ოჯახები ვერასდროს ნახავენ. უნდა მიმართო ჩემ რუს მეგობრებს. Я не верю, что эта война от вашего имени. Არ მჯერა, რომ ეს ომი თქვენი სახელითაა. ეს კრიზისი, ეს ტრაგედია უნდა დასრულდეს, რადგან სოფლიო სჭირდება თავისუფალი და სუვერენული უკრაინა. დიდება უკრაინას. Та суверенна Украина. Слава Украине. Სოფლიო პუტინის არჩევანის ომის საშინელების მომსწრეა. ეს არის სასტიკი და არასაჭირო შეტევა სუვერენულ დემოკრატიულ სახელმწიფოზე. ეს არის ბოროტმოქმედება 40 მილიონი უდანაშაულო ადამიანის წინააღმდეგ. ჩვენ დავაკისრებთ სანქციებს პრეზიდენტ პუტინსა და მის ამბარბაროსული ომის არქიტექტორებს, მისი შტაბის ხელმძღვანელებსა და საგარეო საქმეთა მინისტრ ლავროვს. ამ ადამიანებს აქვთ უდიდესი პასუხისმგებლობა სიკვდილსა და დესტრუქციაზე უკრაინაში. ასევე ვადასტურებთ კანადის მხარდაჭერას რუსეთის სვიფტიდან გათიშვის შესახებ, რათა მსოფლიოში ფინანსური ტრანზაქციების განშევზღუდოთ. ეს უფრო რთულს გახდის პუტინისთვის მისი სისასტიკის დაფინანსებას. ჩვენ დამატებით სანქციებს დავაწესებთ ბელარუსზე და მის ლიდერებზე პუტინის დახმარების გამო. ეს მოიცავს 57 ინდივიდსა და ემატება იმ ძლიერ სანქციებს, რომლის სამიზნეც პრეზიდენტი ლუკაშენკოს რეჟიმი უკვე გახდა. Minister Birmingham is acting foreign minister. Ფინანსთა მინისტრმა ხელი მოაწერა აუცილებელ ინსტრუმენტებს ფინანსური სანქციების დასაწესებლად რვა რუს ოლიგარქზე, რომლებიც რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინთან დაახლოებული პირები არიან და იმსახურებენ ეკონომიკურ საშიშელსა და მძიმე საფასურს. რუსეთის დესტრუქციული ქცევისთვის სანქციები დაუწესდება დუმის იმ 339 წევრს, რომლებიც მომხდარქმედებებს ხელი შეუწყეს. ჩვენ ზომებს მივიღეთ ბელარუსის მთავრობის საკვანძო ფიგურების სანქციებისთვისაც, რომლებიც რუსეთის მოკავშირეები არიან და ხელს უწყობენ მათ უკრაინაში შეჭრას. მომდევნო პრიორიტეტია ვლადიმერ პუტინის ახლო წრეებისა და რუსეთის თავდაცვის ინდუსტრიის მიმართ სანქციების გაგრძელება. ჩვენ ნახე დიდი ბრიტანეთის, ევროკავშირის და კანადის განცხადებები, რომ ისინი სანქციებს დაუწესებენ თავად ვლადიმერ პუტინს და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრ სერგეი ლავროვს, იმის გათვალისწინებით, თუ რას აკეთებენ ისინი და როგორია მათი მთავარი როლები. ჩვენ აბსოლუტურად მკაფიო უნდა ვიყოთ. ვლადიმერ პუტინს აქვს უბადლო პირადი ძალაუფლება თავის ქვეყანაში და მან აირჩია ომი მეზობლის წინააღმდეგ, რომელიც არ წარმოადგენდა რუსეთისთვის საფრთხეს. Putin sur șețualos istoria წაართვას უკრაინელებს თავისუფლება და დემოკრატია, რომელიც მათ აირჩიეს. Putini პირადად იქნება პასუხისმგებელი უდანაშაულო უკრაინელების სიკვდილსა და ტანჯვაზე. Მან მოიტყუა და არ გამოავლინა გულწრფელი დიალოგისადმი ინტერესი. ნათელია, რომ ამ ქმედებების საფასური მან ეკონომიკური ფასითა და ტკიბილით უნდა გადაიხადოს, რომელსაც ის უკრაინელებს აყენებს.
რუსეთს ევროსაბჭოში უფლებამოსილება დროებით შეუჩერდა. გადაწყვეტილება ევროპის საბჭოს მინისტრთა კაბინეტ კომიტეტმა მიიღო, თუმცა მოსკოვი ევროსაბჭოს წევრად რჩება. მინისტრთა კომიტეტის გადაწყვეტილების მიზეზი კრემლის მიერ უკრაინაში შეჭრა. შუამდგომლობას, რომელიც უკრაინამ და პოლონეთმა დააყენეს 47-დან 52-მა წევრმა ქვეყანამ დაუჭირა მხარი, მათ შორის საქართველო. სამოქალაქო ობიექტები კრემლის თავდასხმის სამიზნე გახდა. უდანაშაულო ადამიანების სიცოცხლე რისკის ქვეშ დადგა. დამოუკიდებელი სახელმწიფო, რომელსაც ეს არ დაუმსახურებია, იბრძვის თავისუფლებისთვის. ჩვენ სანქციები დაუწესეთ პუტინს და ლავროვს, ასევე დუმის იმ წევრებს, რომლებმაც მხარი დაუჭირეს ბოლოდროს მიღებულ გადაწყვეტილებას. ჩვენი სანქციების სამიზნეში მოხვდა ბელარუსის ის მოქალაქეებიც, რომლებმაც დახმარება გაუწიეს რუსეთს აგრესიული პოლიტიკის განხორციელებაში. კონკრეტული პირები, რომლებსაც სანქციები ეხო არის ლუკაშენკო, ბაშარ ალ-ასადი. ჩვენ ჩავხსენით რუსეთი მნიშვნელოვანი ბაზრებიდან. ჩვენი სანქციები რუსეთის საბანკო სისტემის 70%-ს ფარავს. რუსეთმა უნდა გადაიხადოს დიდი ფინანსური საფასური, რომ გახდეს ნაკლებად ეფექტური უცხოელი ინვესტორებისთვის. მინდა შევაქო რუსეთის მოქალაქეების გამბედაობა. იმ პირების, ვინც პუტინის ომი გააპროტესტა რუსეთის 40 ქალაქში. რუსეთმა უნდა ნახოს, რომ საერთაშორისო საზოგადოებისგან იზოლირებული იქნება. პოლონეთმა უკრაინას საბრძოლო მასალა გაუგზავნა. ამის შესახებ პოლონეთის თავდაცვის მინისტრმა განაცხადა: ჩვენ მხარს უჭერთ უკრაინელებს, ჩვენ სოლიდარულები ვართ და კატეგორიულად ვეწინააღმდეგებით რუსეთის აგრესიას, აცხადებს მინისტრი. ნატო სწრაფი რეაგირების დანაყოფებს განათავსებს ხმელეთზე, ზღვასა და ჰაერში, პოზიციის კიდევ უფრო გასაძლიერებლად და გაუთვალისწინებელ შემთხვევებზე სწრაფი რეაგირებისთვის, განაცხადა ალიანსის გენერალურმა მდივანმა. ბრიუსელში ნატოს საგანგებო სამიტი გაიმართა, 30 ქვეყნის ლიდერმა სამოქმედო გეგმაზე იმსჯელა. შეხვედრის დასრულების შემდეგ საზოგადოება სტოლტენბერგმა მიმართა, შეერთებულმა შტატებმა, კანადამ და ევროპელმა მოკავშირეებმა განათავსეს ათასობით დამატებითი ჯარისკაცი ალიანსის აღმოსავლეთ ნაწილში. ჩვენ სრულ მზადყოფნაში ვყავს 100-ზე მეტი თვითმფრინავი, რომელიც ამჟამად ოპერირებს 30-ზე მეტ სხვადასხვა ლოკაციაზე. ასევე მობილიზებული ყავს 120 გემი უკიდურესი ჩრდილოეთიდან ხმელთაშუაზღვისპირეთამდე. მათ შორის საზღვაო ავიამზიდის 3 დამრტყმელი ჯგუფი, განაცხადა ნატოს გენერალურმა მდივანმა, რომელმაც გამოსვლის დროს საქართველოს ახსენა. რუსეთმა დაარღვია ევროპაში მშვიდობა. ახლა უკრაინელები თავისუფლებისთვის იბრძვიან. სამწუხაროდ დაიხოცნენ ადამიანები და უსამძიმლებთ იმ პირების ახლობლებს, ვინც რუსეთის შეჭრას ემსხვერპლა. მოუწოდებ რუსეთს გაიყვანოს ჯარები და გააგრძელოს დიალოგის გზა. რუსეთი აგრესორია. რუსეთი ამ ქმედებისთვის წლების განმავლობაში გადაიხდის საფასურს, რადგან მან სტრატეგიული შეცდომა დაუშვა. რუსმა ხალხმა უნდა იცოდეს, რომ კრემლის ომი უკრაინასთან რუსეთს უსაფრთხოს და მეტად დაცულს არ გახდის. ვერც უკეთეს მომავალს მისცემს. ჩვენ გავაძლიერეთ ჩვენი დაცვა. გუშინ გავააქტიურეთ ჩვენი გეგმები ამ მიმართულებით. გავაძლიერეთ ჩვენი ძალები ხმელეთზე, ზღვაში და ჰაერში. გავაძლიერებთ იმისათვის, რომ ნებისმიერ ვითარებას შესაბამისად ვუპასუხოთ. კანადამ და ამერიკამ აღმოსავლეთ ფლანგზე ათასობით ჯარისკაცი უკვე განელაგა. ახლა გაუგებრობის ადგილი არაა. ჩვენ დავიცავთ ნატოს ტერიტორიის ყოველ ინჩს. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ უკრაინის მხარდაჭერა. კრემლს სურს ნატო თავის პარტნიორებს არ დაეხმაროს. უნდა იყოს უფრო მეტი მხარდაჭერა ისეთი ქვეყნების მიმართ, როგორებიცაა საქართველო, მოლდოვა და უკრაინა, ბოსნია ჰერცეგოვინა. ამ ქვეყნებმა თავად უნდა განსაზღვრონ თავიანთი ბედი. ვერ იქნება უსაფრთხოება ევროპაში ძლიერი ალიანსის გარეშე. ჩვენ გვესმის კრემლიდან გზავნილები, რომ მათ სურს დემოკრატიულად არჩეული მთავრობის შეცვლა. ჯერ კიდევ მკიფია სიტუაცია, მაგრამ ფაქტი ისაა, რომ უკრაინელები მამაცურად იბრძვიან. ნატო უზრუნველყოფს უკრაინისთვის ფინანსურ, ჰუმანიტარულ და სამხედრო დახმარებას. ჩვენ ვეხმარებოდით და დავეხმარებით მათ. კიბერომი რუსეთის წინააღმდეგ. უდიდესმა ჰაკერულმა დაჯგუფება ანონიმუსმა რუსეთის თავდაცვის სამინისტროს საიტიც დაჰაკა. ჰაკერებმა მონაცემთა ბაზა ტვიტერზე გაასაჯაროვეს. მითი გადმოწერა ნებისმიერ მომხმარებელს შეუძლია. მანამდე მათ კრემლის ოფიციალური ვებგვერდი, რუსეთის დუმის საიტი, გაზპრომის შინაგან საქმეთა და საგარეო საქმეთა სამინისტროების ვებგვერდები დაჰაკეს. გაერთიანება ოფიციალურად კიბერომშია ჩართული რუსეთის მთავრობის წინააღმდეგ, წერია ამ დაჯგუფების სოციალურ ქსელში გავრცელებულ განცხადებაში. სწორედ უკრაინის თემით გაგრძელდება გადაცემა ვიკენდიც, რომელიც სულ რამდენიმე წუთში კურიერის დასრულებისთანავე დაიწყება. ჩვენ კი პირდაპირ ეთერში ზუსტად პირველ საათზე დაბრუნდებით. დროებით.